თეთრებს ტრადიციონალისტებსა და თავისუფალ საქართველოს ოპოზიციის მეორე ნაწილმა უარი განუცხადა. კუკავამ, შაშიანშვილმა და ასათიანმა ოპოზიციურ პარტიებს თანამშრომლობისკენ, ერთიანი მაჟორიტარების სიის, შექმნისა და ერთი ლიდერის გამოცხადებისკენ მოუწოდეს. ეს წინადადება პოლიტიკურმა მოკავშირეებმა მაშინ გააჟღერეს, როდესაც ქართულ ოცნებასა და ახალ მემარჯვენეებს საკუთარი კანდიდატების დიდი ნაწილი უკვე დასახელებული ხავდათ. სწორედ ამიტომ თითქმის ყველა პარტიამ ამ წინადადებას დაგვიანებული უწოდა. პოლიტიკურმა მოკავშირეებმა ოპოზიციის განუარი მიიღეს. ახალი მემარჯვენეები აცხადებენ, რომ ოპოზიციის გაერთიანება საქართველოში მუდმივად კრახით მთავრდება. რაც შეეხება კუკავას, შაშიანშვილისა და ასათიანის მოთხოვნას მაჟორიტარებისთვის ბარიერის 50%-მდე გაზრდის შესახებ, მემარჯვენეები შემდეგნაირად პასუხობენ. საარჩევნო კოდექსზე მუშაობის დროს, მიუხედავად იმისა, რომ 8 ოპოზიციური პოლიტიკური პარტია ვაყენებდით ამ საკითხს, არ გავიდა ეს საკითხი ხელისუფლებამ. უკან დაიხია ამასთან დაკავშირებით. ქართულმა ოცნებამ მაჟორიტარების დიდი ნაწილი უკვე დაასახელა. მაია ფანჯიკიძე აცხადებს, რომ კოალიციის გეგმებზე სხვა პარტიების ინიციატივები აღარ აისახება. ჩვენი გეგმის მიხედვით მივდივართ და ამ გეგმაში არ იგულისხმება არავისთან კონსულტაციები ამ კონკრეტულ საკითხზე, რაც შეეხება მაჟორიტარებს. კახაძაგანიას თქმით, ლეიბორისტები არცერთ გაერთიანებაში არ შედიან და ეს უკვე პარტიის პრინციპად იქცა. ბარიერებზე საუბარს კი პოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე აზრი არ აქვს. მას მოძრაობა და ოცნება პრაქტიკულად უკვე ერთიანი პოლიტიკური ძალა არის, უბრალოდ იქ არის პრობლემა გადანაწილებებზე იმ რესურსის, რომელი რესურსიც საქართველოსში არსებობს. ასე რომ გაერთიანებებს უკვე არაერთხელ გვითხოვს და დეკლარირება მოგვიხდენია ამისი, უფრო მეტი ზიანი მოაქვს ქვეყნისათვის. ქრისტიან დემოკრატები შეთავაზებულ წინადადებებს არარეალისტურს უწოდებენ, რადგან თითქმის ყველა პარტიას მაჟორიტარი კანდიდატები უკვე დასახელებული ხავს. ეს ბრალი პოლიტიკური რომანტიზმი, რომელიც არჩევნების წინ ჩდება ხოლმე, გარკვეული პოზიტიური ელემენტია, რომ გარკვეული შეთანხმება შეიძლება იდეები არსებობს შეთანხმებით, მაგრამ პრაქტიკულად ამის განხორციელება მერამდენი არჩევნებიკო შეუძლებელია. თავისუფალი საქართველოს ლიდერი ფიქრობს, რომ ოპოზიციის წარმომადგენლები ამ გადაწყვეტილებით საკუთარ პარტიაზე ფიქრობენ და არა არჩევნების სამართლიანობაზე. სატელიტმა პოლიტიკურმა პარტიებმა კიდევ ერთხელ გაუკეთეს ლუსტრირება საკუთარ თავს. დღეს ძალიან ცოტა არის საქართველოს პოლიტიკური ორგანიზაცია, რომელიც ხელისუფლების შეცვლითაა დაინტერესებული. საერთო კანდიდატსა და გეგმებზე ზრუნვა თეთრებს თავისუფალ საქართველოსა და ტრადიციონალისტთა კავშირს დამოუკიდებლად მოუწევთ.